მოგესალმებით, პალიტრატევის ეთერში ინტერნეტ კონფერენციას ვიწყებთ. მე ნათია ოსანაძე ვარ, გადაცემას კი წარმოგიდგენთ საიტი ambebi.lg. ქუჩის ბავშვების პრობლემა საქართველოში ახალი არ არის. ბოლო დროს განსაკუთრებით შეიმჩნევა მათი სიმრავლე. ვინ აკონტროლებს ბავშვებს ქუჩაში და რა პროგრამა აქვს სახელმწიფოს შემუშავებული ბავშვების დასახმარებლად? თქვენს მიერ გამოგზავნილ შეკითხვებს სოციალური დახმარების დეპარტამენტში პასუხობენ. Სად უნდა იყვნენ ქუჩის ბავშვები განთავსებულნი? Სად უნდა იყვნენ განთავსებული? Მოდით თქვათ, რა კატეგორიის ქუჩის ბავშვებია, ვინ არიან ეს ბავშვები ქუჩაში, რო ცხოვრობენ და მუშაობენ, და რასაკეთებს სახელმწიფო? Უფრო სწორად გავყვებით, ალბათ ამ თქვენ კითხვაზეც პასუხიც იქნება. Რეალურად სახელმწიფოში 2013-14 წლიდან ევროკავშირის დაფინანსებით და გაეროს შუამდგომლობით დაიწყო ახალი პროექტი, რომელსაც ქვია ქუჩაში ცხოვრები და მომუშავე ბავშვების პროგრამა. Ეს საჭიროება ცალკე გამოყოფა ამ ჯგუფის ბავშვებისა გაჩნდა იმიტომ, რომ ქვეყანაში არსებული რეფორმის ფარგლებში, რომელიც არის ბავშვთა კეთილდღეობის რეფორმა, დაიწყო ზრუნვა ბავშვებზე, რომლებიც იყვნენ ზრუნველობა მოკლებული. ახალშა 2005 წლიდან მოხდა დიდი ინსტიტუციების დაშლა. განისაზღვრა მათი სტატუსები, დაბრუნდნენ ოჯახებში, ნაწილის თუ შეიქმნა ალტერნატიული სერვისი, მაგრამ რეალობა მოგვაჩვენა ის, რომ დარჩა ბავშვები აი ამ ზრუნვის რეფორმის ფარგლების გარეთ, რომლებისთვისაც არანაირი სერვისის შეთავაზება იმ მომენტისათვის და იმ რეალობაში არ იყო შესაძლებელი, და ამიტომ დაიწყო ახალი პროგრამა, რომელიც, როგორც გითხარით, 2012-დან ევროკავშირის დაფინანსების გაეროს დახმარებით და 2014 წლიდან უკვე ეს პროგრამა სრულიად ჩასდა სოციალური რეაბილიტაციის და ბავშვთა ზრუნვის პროგრამაში, და სახელმწიფომ ორი წელს უკვე 15 წელს 2015 წლის 7 მაისს დაიხურა ევროკავშირის თანამშრომლობა და სრულიად გამოიპარა სახელმწიფომ ეს პროგრამა. Სად უნდა იყვნენ ქუჩის ბავშვები? Ჯერ უნდა მოახდინოთ რანჟირება, ვინ არიან. Არიან ბავშვები, რომლებსაც ყავთ ოჯახები, რომლებიც ცხოვრობენ ოჯახებთან. Არიან ბავშვები, ვისაც არ ყავთ. Თუმცა კი ესე მარტივად ცალსახად ხელის მოკიდება და მათი წაყვანა ძალიან რთული საქმეა, იმიტომ რომ ქუჩაში ცხოვრება აძლევს ძალიან ცუდ და რთულ გამოცდილებას, ასევე ძალიან ძნელი და ცუდი გამოცდილება ჰქონდა დიდი ბავშვთა სახლების მაცხოვრებელ ბავშვებს, მაგრამ აქ აბსოლუტურად სხვა სპეციფიკა. პირველი, რაც ყველაზე მთავარი არის, ეს არის ნდობის მოპოვება ამ ბავშვებთან და უკვე არსებულ სერვისებში ეტაპობრივად მოზიდვა და იქ დამაგრება, ანუ რომ მოვა, უნდა გაუჩნდეს სურვილი, რომ კიდევ იყოს თქვენთან და კიდევ მოვიდეს მეორეჯერ, მესამეჯერ. ეს სერვისები არის დღის ცენტრი, რომელსაც აქვს 24 საათიანი კრიზისული ინტერვენციის შესაფარი და ტრანზიტული ცენტრი. მთელ ამ პროგრამას კრავს და იწყება მუშაობა მობილური ჯგუფის მიერ, რომელიც შედგება სოციალური მუშაკისგან, ფსიქოლოგისა და თანაბარ თანასწორ განმანათლებისგან. ეს გახლავთ ადამიანი, რომელსაც ახალგაზრდა, რომელსაც რამოდენიმე წლის წინ ჰქონდა ქუჩაში ცხოვრების გამოცდილება, მან გაიარა ეტაპები, მოახდინა რესოციალიზაცია და ეს არის ის ადამიანი, რომელიც ძირითადი რგოლია გვეხმარება ამ ბავშვების ნდობის მოპოვებაში. აქვს თუ არა სახელმწიფოს პროგრამა, რომ უზრუნველყოს კრიზისული შემთხვევების მართვა? Мы программазе ра кризисе гваксаубар. Ту ჩვენ гваксаубари ბავშვებ ან ოჯახებთან კრიზისული მდგომარეობა. სახელმწიფოს აქვს და ჩვენი პირველი მიზანი არის, რომ არც ერთი ბავშვი არ იყოს ქუჩაში, არც ერთი ბავშვი არ იყოს სახელმწიფო ზრუნვაში. ყველა ბავშვი უნდა იყოს თავის ოჯახში, თუ ამის საშუალებას ოჯახი იძლევა. Არიან ოჯახები, რომლებიც სამწუხაროდ არ შეიძლება ბავშვების იქ გაჩერება, ძალადობის მსხვერპლი ბავშვები არიან და ასე, მაგრამ არიან ოჯახები, რომლებიც იმიტომ რომ რაღაცა უნარი არ აქვთ, იმიტომ რომ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა არის რთული მათთან, ამ შემთხვევაში უჭირთ ამ ბავშვებთან ზრუნვის განხორციელება. იმისათვის, რომ ბავშვი არ გამოვიდეს ოჯახიდან, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა დამხმარე სერვისები. ეს არის კრიზისულ მდგომარეობაში ყოფი ბავშვენი ოჯახების დახმარების პროგრამა, რომელიც 2014 წლიდან გაჩნდა სწორედ აი ამ კრიზისების და გადაუდებელი სიტუაციების მართვისთვის. არის მიტოვების რისკის ქვეშ ყოფი ბავშვებისათვის კვების პროგრამა წლამდე, ანუ უზრუნველყოფილი იყოს ბავშვი სრულიად ამ პროგრამით კვების შემთხვევაში. გვაქვს დღის ცენტრების პროგრამა, გვაქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი და ყველაფერი. ეს არის პრევენციული კომპონენტები იმისათვის, რომ კრიზისი ვმართოთ და ბავშვი არ გამოვიდეს ოჯახიდან. მინდობით აღზრდაში რამდენი ბავშვია რეგისტრირებული?
Dacă scanta o sebuli, s-a cartoloși aris, atas oras atibauși, da, și sinerii sunt rulie, tot s-a cartoloși, registrele voli, mindobite afta, e aris, e terti servizi, da, oloze aflo, s-a jahtan, nu e aflo, e voli, metuți în visa ubre, oloze în tavari, o jahia, tu arhteba, bauși, s-a jahși, canta, tata, oveba, am șem troloși, bauși, unde mutaste, o jahtan, mi-a aflo, e vol servizi, e aris, mindobite afta, țire, s-a jahot, e pisahli. Საქართველოს მასშტაბით რომელ რეგიონშია ყველაზე მეტი მიმღები ოჯახი რეგისტრირებული? კახეთის რეგიონში ყველაზე მეტი მიმღები ოჯახი. დავიწყოთ იქიდან, რომ ბავშვი თუ მიენიჭება სტატუსი, რომ ეს არის მზრუნველობა მოკლებული, ან თუ ბავშვის მიმართ, ვინც არის პასუხისმგებელი, კანონიერი წარმომადგენელი მისი, ვერ ახდენს ბავშვის მზრუნველობას, ეს ბავშვი უკვე არის მზრუნველობა მოკლებული. ამ ბავშვთან მუშაობას იწყებს სახელმწიფო სოციალური მუშაკი. თუ ადრე იყო დიდი ბავშვთა სახლები, ეს ბავშვთა სახლები, რომ ცალსახად იყო მანკიერი, ძალადობის ბუდე, არანაირი ინდივიდუალური მიდგომა ამ ბავშვებზე, ეს არის ცალსახა. ამის გამო განვითარდა ქვეყანაში ალტერნატიული სერვისები სახელმწიფო ზრუნვისა. Გახლავთ მცირე საოჯახო ტიპის სახლები და მიმღები ოჯახები. Მიმღები ოჯახები. Ეს რატომ განვითარდა? Იმიტომ, რომ თითოეული ბავშვის საჭიროება განსაზღვრული იყო, თითოეულ ბავშვთან ინდივიდუალური მიდგომა ყოფილიყო. Ესენი არიან ოჯახები, რომლებიც რეგისტრირდებიან სოციალური მომსახურების სააგენტოში. Ხდება მათი შეფასება, შესწავლა და ამის შემდგომ უკვე თუ აღმოჩნდება, გამოვლენილი იქნება მზრუნველობა მოკლებული ბავშვი, ინდივიდუალურად შეფასება ხდება სიტუაციის, ასე არ არის რიგითობით ჩამოვარიღოთ ბავშვები და ხდება გადაყვანა. იქ მნიშვნელობა აქვს, ვინ არის ბავშვი, საიდან არის, რომელი ტერიტორიიდან და ასე შემდეგ. Ქუჩაში ცხოვრები ბავშვები არიან ყველაზე რთული, რთულად დასაჭერი და დობაში უნდა შევიდეთ. რატომ? Იმიტომ, რომ დიდებმა, მადამ მოზრდილებმა ვაიძულეთ, რომ ისინი გასულიყვნენ ქუჩაში, ეცხოვრათ და მერე მათი ქცევა ყოფილიყო რთული. ბავშვები, რომლებიც გადიან და გარბიან, მიმღები ოჯახიდან გადის თუ საიდან გადის თუ ქუჩის სერვისები რაც აგვაქვს იქიდან გარბის, ეს არის ის, რომ მას პრობლემა აქვს. Ეს არიან ის ბავშვები, სამწუხაროდ დღეს ჩვენ აი ამ მიმდინარე სერვისები რაც აქვს ჩვენ ყავს ის ჯგუფი ბავშვებისა რომლებაც გამოიარეს დიდი ბავშვთა სახლები. დიდი ბავშვთა სახლში გავლილი ბავშვები არიან რთული ქცევის ბავშვები, რომლებისთვისაც სპეციალურად მუშაობთ, რომ მოახდინოთ მათი ქცევის კორექცია, ვიმუშაოთ მათ აი ამ პრობლემებზე. ყავს სოციალური მუშაკები, ყავს ფსიქოლოგები, რომლებიც აქტიურად მუშაობენ და ცდილობთ, რომ კორელაცია მოახდინოთ მათი ქცევის. Რა ცვლილებებია ბავშვთა სიღარიბის დაძლევის საკითხში? Ესე ვთქვა, ცვლილებები ბავშვთას, ეს არ არის ძალიან ჩემი სფერო, მაგრამ მე ერთი რაც ვიცი და რაში ჩართული ვიყავი, UNICEF-ის მიერ, როდესაც მათ ჩაატარეს კვლევა და დაიდო რაღაც გარკვეული ციფრი, ითქვა, რომ აღნიშნული სოციალური პროგრამა, რომელიც არის ქვეყანაში, ცუდად ხედავდა და იჭერდა ბავშვებს. UNICEF-ი ხო გაეროს ბავშვთა ფონდი არის, შესაბამისად გადაწყდა, რომ ახალ მეთოდოლოგიაზე გადასვლასთან ერთად, რომელზეც უკვე გადავიდა სახელმწიფო, გაჩენილიყო ისეთი პუნქტები და კითხვები, ანუ ინფორმაციის მიღება ოჯახიდან მოხდენილიყო ისე, რომელიც ადვილად დაიჭერდა, ადვილად მოახდენდა იდენტიფიცირებას ბავშვების საჭიროებისა. შესაბამისად შეიქმნა დამატებითი დოკუმენტი, რომელსაც უკვე აი ამ მეთოდოლოგიაშიც ჩაიდო, რაც აქამდე არ იყო, რომ დაგვეხმარება, რომ დავუშვათ ბავშვიან ოჯახში რაიმე კრიზისი, ნიშანი მაინც თუ არის, გადმომისამართეს და სოციალური მუშაკი ჩართოს. ეს ერთი და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც გახლავთით, რომ ოჯახები, რომლებსაც ყავთ ბავშვები, მათ დაენიშნებათ დამატებით ფულათი, ბენეფიტი თითოეულ ბავშვს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე დემოგრაფიული პროგრამა, რომელიც არის უკვე ერთი წელია. ეს არის მაღალმთიან რეგიონებსა და რაიონებში, სადაც ყოველ მესამე ბავშვს ეს წლის განმავლობაში სახელმწიფო იღებს გარკვეულ თანხას. ესეც ერთ-ერთი დიდი საქმეა, ასე ვთქვათ, და პრევენციული კომპონენტია და იმისათვის, რომ სიღარიბის დაძლევა მოხდეს. Არის თუ არა მიმღებ ოჯახებში განთავსებული ბავშვებისთვის განათლება ხელმისაწვდომი? ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც თავის თავს პატივისცემს თავისთავად, იმით და სცემს იმითი თავის თავს პატივს, რომ ბავშვებს უნდა შეუქმნას კარგი მომავალი, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მომავალი ამ ბავშვების ხელშია.
ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელიც 94 წლიდან მიერთებული ვართ ბავშვთა ზრუნვის კონვენციას და კონვენციას აქვს ბევრი საკითხები, შეიძლება ყველას არ აქვს საკითხული, მაგრამ არის ფუნდამენტალური უფლებები ბავშვებისა. ეს არის განათლება, ეს არის ჯანდაცვა და ასე შემდეგ რამოდენიმე უფლება. იმიტომ რომ ბავშვები არ იღებდნენ სათანადო განათლებას, იმიტომ რომ ქუჩაში ცხოვრობენ ბავშვებს არ აქვთ ამისი საშუალება სხვადასხვა მიზეზების გამო, ამიტომ აქვს სახელმწიფოს ასეთი დიდი პროგრამები და ამდენს ფულს ხარჯავს იმისთვის, რომ ეს ბავშვებმა თავიანთი ბავშვების ფუნდამენტალური საჭიროებები დაკმაყოფილდეს. რასაკვირველია, მინდობით აღსდაში ბავშვი იმიტომ არის, რომ შეიძლება ოჯახი ვერ ახერხებს მის განათლების მიღებას, ოჯახი ვერ ზრუნავს და უგულვებელ ყოფს, ჩვენი მიზანი ეს არის. მოქმედებს თუ არა განათლების პროგრამა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის? ნებისმიერი ბავშვი, რომელიც არის სახელმწიფო ზრუნვაში, თუ მას აქვს რაღაც გარკვეული პრობლემები, რასაკვირველია, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები, ხდება განათლების სამინისტროსთან, ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა, მულტიდისციპლინარული გუნდით შეფასება ამ ბავშვების და ინკლუზიური სწავლების გეგმაში ჩართვა თუ ამის საჭიროება არის. Arian ბავშვები, რომლებიც სან განათლება სამწუხაროდ ვერანაირ ინკლუზიას ვერ იმეჩნევა, ამისათვის არსებობს დღის ცენტრი, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ მინდობით აღსდაში მყოფი ბავშვების, ეს არის ყველა იმ ბავშვისთვის, ვინც არის შეზღუდული შესაძლებლობის და მათ აქვს აბილიტაცია, რეაბილიტაციის პროგრამა, ადრეული განვითარების პროგრამა და ასე შემდეგ. რას გულისხმობს ჯანდაცვის ახალი რეფორმა, რომლის მიხედვით მოქალაქეების ცხოვრების დონე უნდა გაუმჯობესდეს? მე როგორც ცალკეული მოქალაქე ადამიანი ვამბობ, რომ ძალიან ბევრ ამის გულისხმობს და უკვე გაკეთდა ის, რომ ეს გადავედ საყოველთაო ჯანდაცვაზე, ეს არის ყველაზე წარმატებული ნაბიჯი. ის, რომ 2014 წლიდან არის ფოლიუმის მჟავის პროგრამა ორსულებისათვის, იმისათვის, რომ ორსულმა ქალმა დროულად მიიღოს ფოლიუმის მჟავა, რომ განვითარება ნაყოფისა იყოს სათანადო და მერე შემდგომში მივიღოთ ჯანმრთელი ბავშვები, ეს ძალიან დიდი და წინ დადგმული ნაბიჯი. ის, რომ დღეს ჩვენ დავიწყეთ C ჰეპატიტის პროგრამა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მაგეთ. ბევრ ამის გულისხმობს და ბევრ რამე გაკეთდა. ინტერნეტ კონფერენცია დასრულდა. მე ვისურვებდი ჩვენს ქვეყანაში ნაკლები სოციალურად დაუცველი და ზრუნველობას მოკლებული ბავშვი დადიოდეს. ერთი კვირით უნდა დაგემშვიდობოთ. ნახვამდის.